შობას დაუშვებელია ისეთი სესხის გაცემა, როდესაც სესხებელი ან თანამსესხებელი ხდის მხოლოდ დარიცხულ პროცენტს, ხოლო ძირს ან მის მნიშვნელოვან ნაწილს ვადის ბოლოს. ამის შესახებ ნათქვამი ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებულ დებულების პროექტში, რომელიც ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის წესებს ადგენს საფინანსო სექტორში. დებულების თანახმად ძირის გადახდა სასურველია ხდებოდეს სესხებლის ან თანამსესხებლის შემოსავლებზე მორგებული გონივრულად შედგენილი გრაფიკის მიხედვით. დებულების გაცხადებული მიზანი ჭარბვალიანობით გამოწვეული რისკებისგან სესხებელთა დაცვა, თუმცა დებულება ჯერჯერობით განხილვისაგანია და მისი დამტკიცების შემთხვევაში საფინანსო ბაზრის მოთამაშეებისთვის არაერთ ცვლილებას შემოიტანს. სტუმართან ერთად ვისაუბრებთ თემაზე ანი ალიბეგაშვილი, საზოგადოება და ბანკების საბანკო პროდუქტების ექსპერტი. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში კითხავთ, რამდენად ძირეულ ცვლილებებს გულისხმობს ეს დებულება საბანკო პროდუქტებისთვის და არა მხოლოდ საბანკო პროდუქტებისთვის, ყველა სასესხო ტიპის პროდუქტებისთვის, რაც კი ხელმისაწვდომი ამჟამად ქართულ საფინანსო ბაზარზე. მოგესალმობით, მადლობა მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. ცვლილებები, რომელიც დღეიდან შევიდა, ისიც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, თუმცა დღეს გამოქვეყნებული დებულება, რომელიც საკმაოდ ბევრ თემას მოიცავს და კომერციული ბანკებისთვის ეს იქნება ალბათ საწყის ეტაპზე საკმაოდ ძლიერი დარტყმა, მათ მოუწევთ რისკების გადაფასება და მსესხებლების შეფასება იმ კრიტერიუმების დაკმაყოფილება, რომელიც ამ დებულებაში პუნქტობრივად არის გაწერილი. მოდ ბევრ თემას მოიცავს ეს და დიდი ძალისხმევა დასჭირდებათ მათ იმისთვის, რომ შეისწავლონ თითოეული მომხმარებლის ფინანსური მდგომარეობა და დააკმაყოფილონ ყველა ეს პარამეტრი. თუმცა ეს საბუთი, რაც ჩვენ ხელთ გვაქვს, დოკუმენტი არის მუშა პროცესში და ახლა სამი თვის განმავლობაში შესაძლებელია მისი შეცვლა. რეკომენდაციებს ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში ითვალისწინებს და მნიშვნელოვანია ეს, რომ გარკვეულ პუნქტებში მოხდეს ცვლილების შეტანა. მოდით მივყვეთ პუნქტობრივად იმ ცვლილებებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ მომხმარებლისთვის. პირველ რიგში მაინტერესებს ოჯახის წევრების შემოსავლებთან დაკავშირებული ჩანაწერი დებულებაში, რომელიც იმას ითვალისწინებს, რომ სესხის აღებისას არა მხოლოდ სესხებლის, არამედ მისი ოჯახის წევრის, ყველა ოჯახის წევრის შემოსავალიც უნდა შემოწმდეს. რას გულისხმობს ეს შემოწმება, რა შემთხვევაში მოქმედებს? დებულება, რომელიც, ანუ ერთ-ერთი მუხლი, რომელიც ამ თემას უკავშირდება, გულისხმობს შემდგომს, რომ თუ მომხმარებელი იღებს ვალდებულებას და პირობითად ავიღოთ მისი შემოსავალის 1000 ლარი, აქამდე თუ მას შეეძლო სესხეზე მიეფარა 350 ლარი, დღეს ეს პარამეტრი მცირდება და 200 ლარი შემოიფარგლება. გარდა ამისა, კრედიტ ოფიცერმა უნდა შეისწავლოს ოჯახური მდგომარეობა სესხებლის, თუ რამდენი ოჯახის წევრი ჰყავს და საარსებო მინიმუმი უნდა დარჩეს ჩეს მას იმ შემთხვევაში, თუ ოჯახის წევრები არ არიან დასაქმებულები. ხოლო თუ ოჯახის წევრები არიან დასაქმებულები, ამ შემთხვევაში სრულფასოვანი ანალიზი სავარაუდოდ გულისხმობს იმას, რომ უნდა წარმოადგინონ ოჯახის წევრებმა შემოსავლის დამადასტურებელი დოკუმენტაცია და ასევე უნდა გაანალიზდეს მათი საკრედიტო ვალდებულებები. თუ რა თანხა რჩება ოჯახს თავისუფალი იმისთვის, რომ ვალდებულება შეასრულოს, არ გამოიწვიოს ამან ჭარბვალიანობა და ასევე დარჩეთ საარსებო მინიმუმი. გასაგებია. ასევე ცვლილება, რომელიც დასაწყისშივე აღნიშნე, იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის დაშვებული პროცენტის გადახდა ხდებოდეს თავიდან და მხოლოდ შემდგომ ძირის. ეს რა ტიპის სესხებზე ვრცელდება ამ შემთხვევაში და რა თვალსაზრისით გართულებს მომხმარებლისთვის სამომავლოდ? ეს რეგულაცია ზოგადად შეეხება მომხმარებლის იმ ნაწილს, რომელიც სარგებლობს სალომბარდე ტიპის სესხებით. ანუ არ აქვს სტაბილური შემოსავალი და უძრავი ქონების უზრუნველყოფით მხოლოდ უძრავი ქონების უზრუნველყოფით იღებს სესხს. ამ შემთხვევაში, როდესაც ეს იპოთეკური სესხია, თუმცა არა, ეს იპოთეკურ სესხს არ შეეხება, ეს შეეხება მხოლოდ სალომბარდე ტიპის სესხს, რომელიც ასევე კომერციულ ბანკებსაც აქვთ, აქვთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და გასცემენ ამ ტიპის პროდუქტს. თუ ყოველთვიურად ხდება მხოლოდ გადავადების საკომისიო, ანუ დღეს რეალურად ეს პროდუქტი არის შემდეგი სახის, ხო? ჩვენ ვიღებთ 10000 ლარს სესხს და თქვათ ორწლიანი ხელშეკრულება ფორმ და ორი წლის განმავლობაში მომხმარებელი ხდის მხოლოდ პროცენტს, ძირს არაფერი არ აკლდება და ხელშეკრულების ვადის ბოლოს მას უწევს სრულად ამ თანხის დაფარვა. დღეს უნდა შეიცვალოს ეს პროდუქტი და უნდა თანაბრად განაწილდეს ხელშეკრულების ვადის პერიოდზე და მომხმარებელს მოუწევს დაახლოებით 700 ლარის გადახდა იმისთვის, რომ ხელშეკრულება იყოს თანაბრად განაწილებული და ხელშეკრულების ვადის ბოლოს მას არ დარჩეს დავალინება. თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მომხმარებლის სწორედაც რომ
დაბალი შემოსავლის მქონე ფენა მიმართავს ამ პროდუქტს და მათთვის მნიშვნელოვანი არის თადარიგის დაჭერა ვთქვათ იმ ორი წლის თუ ხელშეკრულების ვადის პერიოდში რომ ან გაასხვისოს ეს უძრავი ქონება თუ მას ფულის მიღებაზე საჭიროება უჩნდება ჰქონდეს მინიმალური დანახარჯი და ყოველთვიურად ამ თანხის გადავადებას ახდენდეს მხოლოდ პროცენტით რომელიც მართლაც რომ საკმაოდ მაღალი არის ამის შესაძლებლობა მათ აღარ ექნებათ თუმცა მეორეს მხრივ ისინი თანაბრად დაფარავენ ამ ვალდებულებას და ორი წლის თავზე ხელშეკრულება იქნება სრულად ამოწურული. სხვა ტიპის სესხებს ეს არ შეეხება გარდა საომარი სესხებს. ეს რეგულაცია თუ ეს ამოქმედდა შეეხება კომერციული ბანკების ერთ-ერთ საკმაოდ მნიშვნელოვან პროდუქტს ეს იქნება სტუდენტური სესხი, იმიტომ რომ შინაარსობრივად სტუდენტური სესხი სწორედაც რომ ამ ტიპის არის. სტუდენტი სესხს იღებს თავდებიპირის უზრუნველყოფით. ანუ სტუდენტებსაც მეტი თანხის გადახდა მოუწევთ ყოველთვიურად ვიდრე. დიახ, ანუ პირველ რიგში თუ შემოსავლის შესწავლის გარეშე სესხი არ გაიცემა, ნიშნავს იმას, რომ სტუდენტი თანხას ვერ მიიღებს, მხოლოდ თავდების უზრუნველყოფით მას დასჭირდება თანამსესხებელი, ერთი რომ მან უნდა მოიყვანოს ფაქტობრივად ძირითადი მსესხებელი, რომელსაც აქვს ფიქსირებული შემოსავალი და რომელიც ყველა პარამეტრს დააკმაყოფილებს. ყოველთვიურად ის მხოლოდ პროცენტს ვერ გადაიხდის, იმიტომ რომ მას მოუწევს ამ 4 წლის პერიოდში სესხის პროცენტთან ერთად ძირის გადახდა. ანუ სტუდენტური სესხი ხელშეკრულების ვადის ბოლოს 6 თვიდან 12 თვის განმავლობაში იფარებოდა სრულად. შესაბამისად სტუდენტური სესხი როგორც ასეთი პროდუქტი შეიძლება კომერციულმა ბანკებმა საერთოდ აღარ გაყიდონ. სესხის მომსახურების კოეფიციენტებსაც მინდა შევეხოთ, რომელიც ასევე მცირდება ჩვენი ინფორმაციით, რას გულისხმობს ეს კონკრეტულად, რა თვალსაზრისით აისახება მომხმარებელზე. კომერციულ ბანკებს აქვთ ორი ძირითადი პარამეტრი, ცოტა მარტივად მინდა რომ ეს ახსნა, არის LTV კოეფიციენტი და არის PTV. LTV კოეფიციენტი გულისხმობს უძრავი ქონების საბაზრო ღირებულების შეფარდებას სესხის თანხასთან. ეს დღემდე კომერციულ ბანკებს ჰქონდათ 80-90%-ის ოდენობით, ანუ თუ უძრავი ქონება შეფასდება 100,000 დოლარად, მათ შეეძლოთ 90,000 დოლარის ღირებულების სესხი გაეცათ ისე, რომ ამ სასესხო თანხა ყოფილიყო 90,000 დოლარის მოცულობის, თუ მას შემოსავალი, რა თქმა უნდა, ამის საშუალებას აძლევდა. დღეს ეს პარამეტრი იცვლება, ჩამოდის 75%-ამდე, გარკვეულ შემთხვევებში შეიძლება იყოს 85%-ის ტოლი. ნიშნავს იმას, რომ მოქალაქეს, რომელსაც სურს თუნდაც თქვათ იპოთეკური სესხის აღება და მას არ აქვს არაფერი უზრუნველყოფაში რომ შესთავაზოს კომერციულ ბანკს, მას თანამონაწილეობა 10%-ის ნაცვლად უნდა ჰქონდეს უკვე 25%-ის ოდენობით, ანუ დანაზოგი უნდა ჰქონდეს უფრო მეტი და ანუ ეს იქნება მომხმარებლისთვის სერიოზული თქვათ ფინანსური პრობლემის წყარო, იმიტომ რომ დღეს საქართველოში შეიძლება 10%-ის მოგროვება შეძლონ, მაგრამ 25%-იანი თანამონაწილეობის დაფიქსირება საკმაოდ უჭირთ. ასევე შემოსავლის მიმართულებით ეს PTV კოეფიციენტი არის ზღრული თანხა თუ რისი მიმართვა შეუძლია სესხებზე მომხმარებელს. ეს კოეფიციენტები მცირდება და თუ თქვათ 500 ლარის შემთხვევაში დღემდე მოქალაქეები იხდიდნენ 125 ლარს, ეს პარამეტრი შემცირდება და მხოლოდ იმ თანხის აღებას შეძლებენ, სადაც 75 ლარზე მეტი შენატანი არ იქნება, 1000 ლარის შემთხვევაში 350 ლარიდან 200 ლარამდე მცირდება და ასე შემდეგ. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში მოხმარებელი რომელმაც ანუ გუშინ წინ იცოდა რომ შეეძლო ვთქვათ 15000 ლარის სესხის მიღება, ის შეძლებს ბევრად ნაკლები თანხის აღებას, რადგან სამომხმარებლო ტიპის სესხებზე მცირდება ვადა და 4 წლით ხდება მისი განსაზღვრა და ასევე მცირდება კოეფიციენტი PTV, რომელიც სესხის თანხის მოცულობას საგრძნობლად შეამცირებს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ანალიზისთვის და რომ ასე დეტალურად აგვიხსენით რას გულისხმობს ცვლილებები, რომელსაც ასევე დავაკვირდებით მომავალში. დიდი მადლობა ანიალი ბეგაშვილი საზოგადოება და ბანკების საბანკო პროდუქტების